კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. მოусმინეთ თეონა გეგელიას და სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუა კვირა. საღამომშვიდობისა, თქვენ უსმენთ რადიო იმედს ტალღაზე 105.9. ეს არის გადაცემა შუა კვირა. თეონა გეგელიასთან ერთად ყოველ ოთხშაბათს საღამოს 7 საათზე თქვენ უსმენთ გადაცემის სტუმრების მოსაზრებებს კვირის ყველაზე აქტუალურ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ თემებზე. დღეს ჩვენი გადაცემის თემა არის ბუნებრივია მაესტრო, ტელეკომპანია მაესტრო და ამ ტელევიზიის ირგვლივ მიმდინარე მოვლენები და ჩემი სტუმარი არის ჩემი კოლეგა, ჩემი თანაწამყვანი შალვა რამიშვილი. მეც და შალვაც მუშაობდით მაესტროში დიდი ხნის განმავლობაში, იმ დროს როდესაც ყველაზე საინტერესო იყო მაესტროში მუშაობა, დღეს ვაკვირდებით პროცესს გარედან. შენთვის ეს არის რაღაც პოლიტიკური პროცესი, ემუქრება ამ მედია საშუალებას რაღაც საფრთხე, ანუ ზოგადად ესეთი ვითარება, რომ მაესტრო ეს არის რაღაც აი ამ ხელისუფლების მხრიდან რაღაც ზეწოლის მსხვერპლი, თუ ეს არის რაღაც კომერციული, ანუ ორგანიზაციული პრობლემები, რასაც ვადევნებთ თვალს. გამარჯობა, ყველაფერი ერთად ნებისმიერ შემთხვევაში ტელევიზიაში რომელსაც აქვს 4%-იანი წილი, რაც ბევრი არ არის, მაგრამ საკმაოა. სატელევიზიო ბაზარზე, ხო? იმისთვის რომ რაღაც გარკვეული რაოდენობა მოსახლეობისა მიიბა, ამ ტელევიზიაში მიმდინარე ასეთი პროცესი, როდესაც საფრთხე ემუქრება ტელევიზიის ფუნქციონირებას, იმიტომ რომ დამფუძნებლებს შორის სერიოზული დავა არის უკვე პოლიტიკური პროცესი, ნებსით თუ უნებლიეთ. ასევე ეს არის კომერციული ბიზნეს პროცესი, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, ეს 4%-იანი წილი რაღაც გარკვეულ მატერიალურ ღირებულებას წარმოადგენს და როგორც რუსთავი ორს ისე იმედს სურს აი ამ მატერიალური ღირებულების დასაკუთრება ბიზნეს გაგებით. იმიტომ ჩვენ ვიცით რომ როგორც რუსთავი ორი ისე იმედი ჩალიჩობდა, ასე ვთქვათ, ეს სიტყვა სუსტად ასახავს იმ ქმედების არსს, რომელიც განახორციელა ორმა დიდმა არხმა, რაცა სარეკლამო დრო მიეღო მაესტროსი, გაეყიდა სარეკლამო დრო, რითაც თავის ბიზნესს გაზდიდა. და ბუნებრივია ეს არის რაღაც კვინტესენცია, ანუ დასრულება იმ მედია გადალაგებისა, რომელიც 2012 წლის არჩევნების შემდეგ მოხდა. ოღონდ ამ გადალაგებაში ხელისუფლებას ამჯერად დიდი როლი არ მიუძღვის. მე აი ესე ვიტყოდი, თეონა, იყო სააკაშვილი, რომელმაც შექმნა მედია, საკუთარი მედია და მისი მმართველობა მედიაზე იყო დაფუძნებული. მედია ილუზიებზე, რომელსაც დაქვემდებარებული არხები ქმნიდნენ. ანუ კომპონენტი ძალაუფლებისა, მედიის კომპონენტი მის ძალაუფლებაში იყო დიდი. და ამიტომ ჩაიდო ძალიან ბევრი ფული ქართულ ტელევიზიებში. სწორედ ამიტომ ჩვენ გვაქვს რეგიონში არანორმალურად კარგი და მდიდარი ტელევიზიები. ასეთი მეგაპროექტები, ასეთი ტელევიზიების სიუხვე არსად არ არის ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, არ არის ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, ჩვენს რეგიონში არ არის განვითარებული ტელეინდუსტრია ისე როგორც საქართველოში. ეს მოხდა იმიტომ რომ ქართველები ვართ ასეთი, გვიყვარს ჭვიალები და გართობა და ტაშფანდური და ასე შემდეგ, პლუს რა თქმა უნდა მედია კომპონენტი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო სააკაშვილისთვის როგორც გავლენის გაძლიერების საშუალება. დავიდა სააკაშვილი, ხო, და სააკაშვილის დამარცხებისთვის ასევე რაღაც ძალიან დიდი ფულიც დაიხარჯა მის წინააღმდეგ მიმართულ მედიებში, ну იმ მედიებში, რომელშიც სააკაშვილის არაკონტროლირებადი სიტყვა ისმოდა. მაესტრო იყო ასეთი მეცხრე არხი და აქ ფული ბიძინა ივანიშვილმა ჩადო. დამთავრდა ეს დაპირისპირება, ეს საშინელი დრო, როდესაც პიარს და ტელევიზორს ასეთი დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა და მოხდა და დაიწყო გადალაგების პროცესი. ანუ პოლიტიკურმა კომპონენტმა ტელევიზიებში ისეთი სიმძაფრე დაკარგა, როგორც ადრე იყო. რა თქმა უნდა, საქართველოში სადაც არის მაცივრის და ტელევიზორის პრობლემა, მაცივარიც სარიელია და ტელევიზორშიც გატყუებენ, ანუ მაცივარი ებრძვის ტელევიზორს, ესე რომ ვთქვათ, ტელევიზორი იმარჯვებს ჯერჯერობით, იმიტომ რომ მაცივარი აქ მიჩნეულია, რომ ყოველთვის დამარცხებულია მაცივარი, არასოდეს ამ საწოდავ მაცივარში არაფერი არ არის, მაგრამ როცა შესუსტდა ტელევიზორი,
და როცა ტელევიზორზე ნაკლები აქცენტი გაკეთდა, ყოველ შემთხვევაში ტელევიზორი აღარ არის უკვე სამტრო სასიცოცხლო ბრძოლის ველი. რუსთავი 2-ში გაშვებული ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მიმართული საშინელი დარტყმითი, ასე ვთქვათ, გადაცემები ვერ კრებს რეიტინგს. ხალხს ეს აღარ აინტერესებს, ხო? არ დაგეთანხმებიან რუსთავის წარმომადგენლები. არა, არსებობს. იმიტომ რომ აქაც ესეთი ვითარება რეიტინგებსაც ორი კომპანია. დათანხმება, მე მგონი ჩვენ დღეს არ გვაღებობს, იმიტომ რომ ისინი ჩვენ გვიწოდებენ მეც მათ ამაზე ვილაპარაკებთ. ხო, მეც მათ შორის მედია ტერორის ამაზე ტერორისტად, ხო? ჯიჰადისტად. ამიტომ მე მათი აზრი ნაკლებად მაინტერესებს, მათ გამოხატეს უკვე ჩემდამი და იმედისადმი დამოკიდებულება. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვამბობ, რომ ვექტორი გადაიხარა ტელევიზორის გაპოლიტიკურებიდან რაღაც სხვა მიმართულებით, როცა პოლიტიკამ საარჩევნო წელია, ეხლა აქტუალურია, მაგრამ არჩევნების მერე დარწმუნებული ვარ, პოლიტიკა ესეთი დემონური აღარ იქნება და მაცივარი მაინც იმარჯვებს, ანუ ხალხი რეალური პრობლემებით დაინტერესდება და არა იმით, რა ხდება მაესტროში, რა ხდება რუსთავი 2-ში და ასე შემდეგ. ეს სქემა მთლიანად დაიშლება, ანუ ტელევიზიებს გამოეცლებათ აი ეს რაღაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დემონური რაღაცა ინგრედიენტი, რომ ყვირილი უნდა იყოს აუცილებლად, უნდა ამხილო, უნდა პიარი, შავი პიარი წარმართო, რომ დაამხო ხელისუფლება. ანუ ეს სქემა დამთავრდება რა. შენ თქვი რომ რეგიონში ისეთი განვითარებული ეს ტელეინდუსტრია არსად არ არის. ალბათ შედარებითია ყველაფერი, თორემ ისიც ხომ ფაქტია, რომ ჩვენი სარეკლამო ბაზრისთვის ამდენი არხი არის რაღაც არა ადეკვატური. სწორედ იმიტომ ეს არხი შეიქმნა, ზოგიერთი არხი შეიქმნა მხოლოდ პოლიტიკური მიზნებისთვის და სამწუხაროდ დღესაც იქნება არხები, გვარდასახელს არ დავასახელებ. კი, არა არის ასეთი არხი. რომელიც აბსოლუტურად არ არის გათვლილი ბაზრის კონიუნქტურაზე და არის იმიტომ რომ არის არჩევნების წელი და ვიღაცებს უნდათ ამ არხებით ფრიალი. ანუ მაინც მახინჯი ვითარება, ხო? რა თქმა უნდა. ეს ხო არ არის ასე ვთქვათ ნორმალური რამ, იმიტომ რომ ამ ბაზარზე არ ვიცი რამდენი ტელევიზია საიტანდა ალბათ. ოკეი, ვისაც ფულის დახარჯვა უნდა იმაში რომ შექმნას არხი, რომელსაც მე დააფინანსებს არჩევნებამდე, მაგრამ არჩევნების შედეგს ვერ მიაღწევს და დახურავს, დააფინანსოს და თავისუფალი ქვეყანა და პრობლემა ამ ხრივ მათ არ შეექმნებათ. მაგრამ მე მიხვდებიან ფულს ხო თვლა უყვარს არა? მიხვდებიან რომ აზრი არ აქვს ამის კეთებას. მაესტრო, უშუალოდ მაესტროსთან დაკავშირებული პროცესი, ანუ შენთვის არ არის პოლიტიკური პროცესი იმ გაგებით, როგორითაც ადრე იყო ხოლმე პოლიტიკური პროცესი. პოლიტიკური პროცესი იმდენად არის, რამდენადაც კიდევ ერთხელ ვამბობ. ჩარევის თვალსაზრისით, ვინ არიან მთავარი ფიგურანტები ამ დავაში? რა თქმა უნდა. იკითხება თუ არა ხელისუფლების ხელი, იმიტომ რომ ერთი ეპიზოდი ცოტა საჩოთი რო იყო, რაც შეეხებოდა აი ამ გია გაჩეჩილაძის და პრემიერის შეხვედრას. ეს რაღაც უსიამოვნოდ დაემთხვა იმ პროცესებს, რაც დაიწყო. თუმცა შემდეგ განმარტება არაფერი. რა მოყვა ამ შეხვედრას, რა მოიგო გაჩეჩილაძემ და რა წააგო მაკა ასათიანის მხარე. მაგრამ ჩვენ ხედავთ თვითონ მაკა ასათიანის მხარე და გადაბაძე იძახიან, რომ რეესტრი მოიქცა კარგად და მათ მიაღწიეს რაღაც გამარჯვებას და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად აქ შეხვედრის შემდეგ გაჩეჩილაძის ხეირს ვერ ხედავ. თუ ვინმე ხედავს მითხრას. შეხვედრა თავისთავად არ არის პრობლემა. თუ შეხვედრას მოყვება ალოგიკური მიკერძოებული გადაწყვეტილებები ხელისუფლებისა, მაშინ უკვე რა თქმა უნდა საგანგაშოა, მაგრამ ასეთ გადაწყვეტილებებს ჯერჯერობით ვერ ხედავ. შენც დამეთანხმები ალბათ იმაში, რომ რუსთავი 2-ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობდა ცოტა ხნის წინ, ის ხმაური რაც ამ ტელევიზიის გარშემო იყო, სხვა ბუნების იყო, ვიდრე ის რაც დღეს ხდება მაესტროში. იქ ეჭვი პოლიტიკოსების დაინტერესებაზე იყო ზოგ შემთხვევაში აშკარად. შენ არ მოგეწონა ის გადაწყვეტილება, რომელიც მოსამართლემ მიიღო და ამბობდი, რომ არის კითხვის ნიშნები, ხო? ანუ განსხვავებული ვითარება. შეგიძლია ახლა ეს განსხვავება რუსთავი 2-ის პროცესს და მაესტროს პროცესს შორის აუხსნა მსმენელს. რუსთავი 2-ის რა პრინციპული სხვაობა ამ ორ ეგრეთ წოდებულ кейსს შორის? რუსთავი 2-ის შემთხვევაში არსებობს
იურიდიული ნიუანსები, რომელიც ამ საქმეში მეტნაკლებად ჩახედულ, ან შეიძლება სულად ჩაუხედავ ადამიანს, აღუძრავს ეჭვს, რომ მოსამართლე ურთმელიძე არის მიკერძოებული. ასეთი ნიუანსები არსებობს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და შენც თქვი, განჩინებას მივაქცევდი ყურადღებას, სადაც არასწორი ფორმულირებები იყო, პლუს მეურვის დანიშვნისას, უпростоრად დროებითი დირექტორის დანიშვნისას, როცა საყევარიშვილი და დვალი დანიშნეს, დვალის დანიშვნა არ იყო მართებული, იმიტომ რომ მანამდე ქიბარხალვაში დაპირდა საჯაროდ დვალს, რომ წილს მიიღებდა, შესაბამისად კანონის თანახმად ის მიუკერძოებელი უნდა იყოს და როგორ იქნებოდა მიუკერძოებელი? არა დაინტერესებული. ხო, მიუკერძოებელი, ხო, არ იქნებოდა მიუკერძოებელი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველა ობიექტურად მოაზროვნე ადამიანში ურთმელიძეს ასეთი ქცევა აღძრავდა იმეჯს, რომ ხომ არ არის ის ზეწოლის ქვეშ. ეს არის ძირითადი განსხვავება. აქ ჩვენ არა გვაქვს არც ერთი გადაწყვეტილება, არც ერთი ხელისუფლების შტოსი, რომელიც თვით დაინტერესებულ მხარეებსაც ამას ათქმევინებს. არის დამფუძნებელი, რომელმაც სხვა დამფუძნებლებისგან იყიდა წილი. მაესტროზე ამბობ უკვე. მაესტროს გულისხმობ. არის მეორე დამფუძნებელი, რომელიც იძახის, რომ არამართებულად იყიდა წილი და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სასამართლოში უნდა გაირკვეს. ამიტომ ეს არის ორი განსხვავებული მიდგომა. მთავარი განსხვავებული ნიშანია, რომ სახელმწიფო სტრუქტურები, არც ერთი სახელმწიფო შტო, არც სასამართლო, არც აღმასრულებელი, არც პარლამენტი ამ შემთხვევაში, მაესტროს შემთხვევაში არანაირად არ ავლენს თავს ისე რომ კითხვის ნიშნები გაჩნდეს, ხოლო იქ მოსამართლე ურთმელიძე არ იქცეოდა ისე რომ კითხვის ნიშნები არ გაჩენილიყო. კარგი, ახლა რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ იგივე თემით დავუბრუნდებით. ეთერშია თეონა გეგელიას საავტორო გადაცემა შუა კვირა. ჩვენ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი გადაცემის თემა არის მაესტრო და ჩემი სტუმარი არის შალვა რამიშვილი. მოხდა ისე, რომ მთელი მაესტროს პრობლემები, ასე ვთქვათ, რაღაც ავიდა რაღაცა ძალიან პერსონალურ იმგენში დაპირისპირებაში გადავიდა და მხარეები არ ერიდებიან განსაკუთრებით მაესტროს არ ვიცი ყოფილი თუ მოქმედი გენერალური დირექტორი ბაია გადაბაძე ისეთი ინფორმაციის გასაჯაროებასაც კი რომელიც კონფიდენციალურია გულისხმობ მიმოწერებს ასე ვთქვათ აი ამ კოტე გოგელიას და მაგალითად ირაკლი რუხაძეს შორის ხო თუ არ ვცდები ასევე წილები რამდენად გაიყიდა და ფინანსებთან დაკავშირებულ ინფორმაციას რამდენადაც შესაძლებელია შენ კარგად იცი შენ ბაია გადაბაძის დროს იქ არ გიმუშავია ჩემგან განსხვავებით და მე არა ვარ დღეს რესპონდენტი ამიტომ ჩემი მხრიდან ახლა არ იქნება სწორი ამ თემაზე ლაპარაკი მაგრამ მანამდე ვიდრე მუშაობდი იმ პერიოდიდან რა შეგიძლია თქვა იმ პერიოდზე შენ ახსენე რაღაც პოლიტიკური ფულიც ანუ ის რომ ბიზნე ივანიშვილიც აფინანსებდა მართალია გადაბაძე რაღაცეებს ამბობს მათ შორის სხვა დამფუძნებლებიც როგორიც არის მამუკა ყლონტიდეს მაგრამ მე მრჩება შტაბეშილება რომ ისინი მაინც ნახევარ სიმართლეს ლაპარაკობენ შენ ახლა შეგიძლია უფრო მეტი სინათლე შენს ხელთ არსებული ინფორმაციით მთელამ დავაში შეიტანო 2011 წელს მე შევხვდი ეროსი კიწმარიშვილს რომელმაც შემომთავაზა მაესტროში გადაცემის გაკეთება. საუბარი იყო აკრედიტაციის გარეშეზე და სუბიექტურ ასზე ნათია გამცემლისთან ერთად მიმყავდა ეს გადაცემა. შემდეგ მე შევხვდი მამუკა ყლონს და მამუკა ყლონთანაც ჰქონდა ძალიან კონსტრუქციული საუბარი მამუკამ გამოთქვა ეჭვი რომ აკრედიტაციის გარეშე ეს ფორმატი გაკაჩავდა იმიტომ რომ პირველივე გადაცემის მერე შენ უბრალოდ არსად არ შეგიშვებინა თუ გამოვა არ ვიციო აღმოჩნდა რომ ესეც მოხდა არ შემიშვეს მაგრამ აღმოჩნდა რომ ამ არ შეშვებებმა უფრო დადებითი გავლენა იქონიას გადაცემის ხარისზე მე მქონდა კონტრაქტი ეროსი კიწმარიშვილის ფირმასთან რომელიც მიხდიდა ფულს და რომელიც ამ გადაცემებს ანთავსებდა მაესტროში იმ ცნობილი ღამის შემდეგ როცა ეროსი გადავიდა გადაძრა მაესტროს ხობეზე მე სხვა დანარჩენ მაესტროლებთან ერთად მივიღე გადაწყვეტილება რომ საქმიანი ურთიერთობა ეროსისთან გამეწყვიტა იმიტომ რომ მაშინ ასე მივიჩნევდი სწორად
და უკვე მამუკას ხელმძღვანელობით და იქ ბაჩოცი იყო დირექტორი, გავაგრძელეთ ჩემს პროექტებზე მუშაობა, ეს იყო მულტფილმი, ეს იყო აკრედიტაციის გარეშე, ეს იყო დილა და ეს იყო სუბიექტური აზრი. მე ვაკეთებდი ეონა 4 პროექტს წელიწად ნახევრის განმავლობაში და მე არსად არ დამიმალავს არასდროს და პირდაპირ ეთერში ვიძახდი, რომ ჩემი ერთ-ერთი მიზანი იყო, რომ შეცვლილი იყო ხელისუფლება. მე ვიყავი ერთადერთი ადამიანი მაესტროში, რომელიც ამბობდა, რომ მე ვარ ბიძინა ივანიშვილის მომხრე და მე მინდა რომ შეიცვალოს ხელისუფლება. რაც შეეხება იქ გაბატონებულ ატმოსფეროს, რომლის რა თქმა უნდა მთავარი შემქმნელი მაშინ იყო მამუკა, მართლაც ვადასტურებ მამუკას მიერ ნათქვამს, რომ შეუდარებლად თავისუფალი ატმოსფერო იყო, მაგრამ ეს არც იყო რთულად გასაკეთებელი, იმიტომ რომ იქ იყო შეკრებილი კრიტიკულად განწყობილი ადამიანების ჯგუფი. ანუ იქ იყო შეკრებილი ადამიანთა ჯგუფი, რომელიც აკეთებდა იმას და აკეთებდა იმიტომ, რომ ასე სწამდა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ზოგი მეტად ლოიალურად იყო ხელისუფლებისადმი, მე თლად გიჟი ვიყავი, დასაცვლიანი, ყველა აკეთებდა იმას, რისაც სწამდა. ანუ ზედმეტი რჩევები ან აგზავნები საჭირო არ იყო. და მართლაც მე მადლობელი ვარ ყველას მათ შორის მამუკა გლონტის, რომ საშუალება მომეცა მეკეთებინა იქ საქმე. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებას. მაგას მე კი არ ვამბობ, ბაჩო კიკაბიძე იძახის, რომ იყო ეს ფული და აბა სხვანაირად როგორ უნდა ყოფილიყო, ხო? ყველამ ვიცოდით, რომ იქ ეს პროცესები მიმდინარეობდა ისე, რომ ერთ-ერთი ძლიერი პოლიტიკური მოთამაშე აფინანსებდა თავისუფალ მედიას, რომ როგორმე ქვეყანა მე ასე მწამდა მაშინ და ეხლაც ეგრე მწამს გადარჩენილიყო. მაგრამ არც ბიძინა ივანიშვილისგან და არც ერთი პოლიტიკოსისგან არც მამუკას გავლით და არც ისე მე პირადად და როგორც ვიცი არც არავის იქ მომუშავეს არანაირი დირექტივა არ მისვლია. ეგ ვიცი ზუსტად. მე უკვე არჩევნების მერე აი სწორედ მაშინ მაესტრომ გადაწყვიტა, მამუკამ გადაწყვიტა, რომ ასეთი განწყობის და ასეთი მოდუს ვივენდის მქონე ცხოვრების წესის მქონე ტელევიზია აღარ არის საჭირო, აღარ არის რეიტინგული. ბუნებრივად მოხდა ჩემი იქ წამოსვლა, ყოველგვარი კონფლიქტის გარეშე იქიდან წამოსვლა და მამუკამ გააკეთა გასართობი გადაცემები, რომელსაც შემდეგ შეიძლება არ ქონდა რეიტინგი, შემდეგ გოგელია მოვიდა და გოგელიამ დაიწყო იქ მართვა, ეს უკვე მე იქ აღარ ყოფილვარ. მაგრამ ჩემი აზრით აქ მნიშვნელოვანია ერთი რამ არის. თვითონ 2012 წლის არჩევნების შემდეგ ამ ეს ტელევიზია ვერ გაერკვა რა უნდოდა. როგორ ტელევიზია ეს მაინტერესებს, როგორ ტელევიზია ჩამოყალიბებულიყო. იყო თუ არა მათი შეცდომა, ვინც იყო ამ არხის სათავეში, რომ მათ ვერ მოუძებნეს არხს მისთვის შესაფერისი ფორმატი და ის ნიშა, რომელიც მას ეკავა, ვერ გამოიყენეს. და სხვის მაგირად ვილაპარაკობ, მაგრამ მამუკამ და სხვა დამფუძნებლებმა ალბათ იფიქრეს, რომ რაღაც გარკვეული ლოიალური მიდგომა ჩამოყალიბდა ხელისუფლებისადმი, მათ შორის უკვე მოსული ხელისუფლების მიმართ. მათ შორის ჩემიც. და ჩემნაირი პერსონების ოდიოზური და მაშინ მე ოდიოზური პერსონა ვიყავი, მე გაგახსენებთ 2012 წლის არჩევნების მერე ჩემზე დადიოდა ჭორები, რომ მე ვხდები მინისტრი, რაღაცა მედიის მინისტრი, პირველი ახლა შენ მუშაობდი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ხო, მე ოღონდ 13-ში. ანუ იმ წუთში რაღაც სამთავრობო პოსტზე უნდა ყოფილიყავი, ხო? უცებ, ესეთი ჭორი დადიოდა. და ჩემნაირი ოდიოზური ადამიანების ადგილი იქ არ იყოს და რაშიც სხვათა შორის ჭეშმარიტების მარცვალი არის. ბუნებრივია, მაორმა თავის საქმე გააკეთა, მაორს შეუძლია წავიდეს. ეს შეიძლება ჩემზეც ითქმოდა, იმიტომ რომ მე ყოველთვის რადიკალური ეთერით გამოურჩეოდი. მაგრამ აი ასეთი რადიკალური ეთერის ნაცვლად, ხო? აი ამ დილის ეთერის ნაცვლად, რომელიც მე მქონდა და რომელსაც ხალხი მეტნაკლებად უყურებდა. რაც გაკეთდა, ის არ იყო სრულფასოვანი შემცვლელი, ანუ ის ვერ მოხერხდა სხვა რელსებზე არქის გადაყვანა. მე პირადად ძალიან მერჩივნა სიმართლე რო გითხრათ, რომ ისევ იმ შემადგენლობას ეკეთებინა მაესტრო, ვინც არის ეხლა ვინც გაყიდა წილი, აკობია, მამუკა, იმიტომ რომ ისინი მართლა
არიან არ გაუყიდია მამუკას და აკობიას დავაზუსტოთ მაინც ხო იქ ნაწილმა ხო იმიტომ ისინი არიან ტელევიზიაში პროფესიონალები და აკეთებდნენ ადრე 90-იან წლებში გადაცემებს რომელთა სახელწოდება ქართულ სატელევიზიო ისტორიას შემორჩება. ეგ მოგწონს ეს გადაცემები, არ მოგწონს ეს ეგრეა. მაგრამ აღმოჩნდა რომ აი 2012 წლის მერე ის გეგმა რაც მათ დაისახეს არ აღმოჩნდა წარმატებული. ეს გეგმა მე როგორც მახსოვს იყო ასეთი. არ ვიცი ხე რამდენად კაფიო იყო ეს, იმიტომ რომ მე მივედი სწორედ შენს შემდეგ მე. უბრალოდ მანდეც ვიყავი, მაგრამ პროდიუსერის რანგში. გეგმა იყო ასეთი და ხშირად მესმოდა, რომ არხმა გადაწყვიტა კონკურენცია გაეწია დიდი ნაციონალური არხებისთვის. იყო თუ არა ეს შეცდომა, იმიტომ რომ ის პროექტები, რომელიც იმ მომენტში მაესტრომ ჩაუშვა წარმოებაში, ერთ-ერთი იყო მაგთიფანი, იყო თუ არა არასწორი. იმიტომ რომ თვითონ ესე პოზიციონირება, რომ ჩვენ დავეწევით რუსთავიორს და იმედს და გავუსწრებთ. აი ეს ფორმულა იყო თუ არა მთავარი შეცდომა და დღევანდელი სიტუაცია არის თუ არა ეს ძალიან პროფესიული საუბარი გამოგვივა, მაგრამ ქონდა მაესტროს რესურსი რომ იმედს რუსთავიორს მაესტროს აქვს შესანიშნავი კამერული გადაცემების გაკეთების რესურსი. კამერული. კი, დღესაც აქვს კამერული გადაცემების გასართობი იქნება ეს თუ სხვა აიდის. მაესტროს გაუჩნდა ამბიცია, რომ ის აღარ არის საკაბელო არხი და არის საერთო მაუწყებელი არხი და შეუძლია მეგა პროექტების გაკეთება. და ამ მეგა პროექტების გაკეთებაში ჩადეს უზარმაზარი ფული. აღმოჩნდა, რომ ასე იოლად არ არის საქმე. აღმოჩნდა, რომ იმ მეგა პროექტებს რომლებიც გააკეთეს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ენერგია იქნა დახარჯული, ხალხმა არ უყურა, შესაბამისად ფინანსური მოგება ამან არ მოიტანა, ეს ფაქტებია, ხო? და კოტე გოგელიას ამის შემდეგ მიეცა სრული უფლება, რომ ეთქვა მამუკას მენეჯმენტო გაიწიე, მოვალ მე ჩემი მენეჯმენტი. ასეც მოხდა. და ასეც მოხდა. ანუ ის რაც მოხდა, რაც დაემართა მაესტროს კოტე გოგელიას მოსვლით, ეს არის რა თქმა უნდა მაესტროს იმ მენეჯმენტის ბრალი ბჭყალებში. მათ უნდათ გაეკეთებინათ კარგი დიდი მეგა შოუები, ვერ გააკეთეს ის ხიბლიც დაიკარგა რაც ჰქონდა მაესტროს და მე სავსებით ვეთანხმები მათ გადაწყვეტილებას, რომ შეიძლება მართლაც აღარ უნდა ყოფილიყავი მე ეთერში. მე ასოცირებული ვიყავი ძალიან მაშინ ბიძინა ივანიშვილთან და საერთოდ არ მწყენია, როდესაც მიქრეს რომ აი ჩენდილის გაცემა აღარ უნდა იყოს, აკრედიტაციის გარეშე აღარ უნდა იყოს. ეს ჩემთვის გასაგები იყო და წამოვედი ისე რომ არანაირი პრობლემა არ გამჭენია. მაგრამ რითაც ჩანაცვლა ეს ყველაფერი, მას არ ქონდა ისეთი მაღალი რეიტინგი. შესაბამისად მოვიდა გოგელიას შემადგენლობა, ბაია არ ვიცი. კი, მე შევახსენებ ახლა მაყურებელს, ეს ძალიან საინტერესო ეპიზოდებია სხვათა შორის. მამუკა ხლუნტის მენეჯმენტი რომ გაიწია გვერდზე გაწიეს. მე უკვე იქ ვიყავი. გაწიეს არ ყოფილა მე. მე ვერ ვიტყვი რომ ეს მოხდა დიდი სიყვარულით და სიამოვნებით. დღეს კი არის მცდელობა იმის წარმოჩენის, რომ მაინც ეს ყველა რაღაც ნუ ყოველ შემთხვევაში რომ მტრები არ არიან ერთმანეთის და პირიქით და ხლუნტის ასე ვთქვათ გუნდი მადლობა სუხტის მაკას განხორციელებული ინვესტიციისთვის, თუმცა რა თქმა უნდა ეს ესე იოლად არ იყო. მაგრამ ხა რო გითხრა რომ ხლუნტის გუნდი აპროტესტებდა იმ რამეს, არც ესე არ მოხდა. შედეგები იყო ისეთი რომ ბუნებრივად იყო, თუმცა მეგა პროექტები არ იყო მათი დავის საგანი. იმიტომ რომ ზუსტად ასეთივე მასშტაბური პროექტი, მაგალითად საინფორმაციო ახალი საინფორმაციო დაისახა თავის თავად მისნა და ეს პროექტის შექმნა კოტე გოგელიამაც. იმიტომ რომ სწორედ იგი გლონტის ჯგუფის გაწევის შემდეგ სწორედ ასეთი საუბრები ისმოდა იქ რომ ისევ დავეწევით და გავასწრებთ რუსთავს. ანუ არ იყო შინაარზე დავა ამის თქმა მინდა მენეჯმენტს როდესაც ერთი მენეჯმენტი მეორეთი შეიცვალა ხო იქ არ იყო იმაზე დავა რომ აი კამერული დავტოვოთ იმიტომ რომ ეს ამას ვერ გავწუდებით ორივეს უნდოდა ყველას უნდოდა რაღაც გრანდიოზული პროექტების შექმნა და ეს იყო პრობლემა რაც შეეხება ბაია გადაბაძეს ასეთი იყო მაშინ ვითარება ბაია გადაბაძის დანიშვნა არ იგეგმებოდა ამას მე ხა მაყურებლისთვის ვამბობ არ იგეგმებოდა, იყო მოლაპარაკებები, მათ შორის ნიკა ტაბატაძესთანაც, მაგრამ მან უარი თქვა, იყო სხვა კანდიდატურებზე ლაპარაკი და ბაია გადაბაძე შეირჩა ბოლოს ყველას უარის შემდეგ, როგორც დროებითი
დროებითი დირექტორი, რომელიც იქნებოდა რაღაც, ასე ვთქვათ, აი ამ დამფუძნებლებს და იქ თვითონ აი შიგნით მაესტროს სტაფს შორის რაღაც კომუნიკაციის ანუ ფუნქცია ექნებოდა, რაღაც სრულყოფილი მმართველის შტაბ-ეჭვილებას დანიშვნისთანავე არ ტოვებდა, არ იყო ასეთი განწყობა და მას მე როგორც ვიცი, ასე ამბობდნენ, რომ მქონდა 1 წელი. ანუ შარშან 2015 წლის დეკემბრამდე ჰქონდა ვადა და თუ ის არ დადებდა და ის დამფუძნებლები არ დადებდნენ ამ შემთხვევაში გოგელიას მხარე იმ შედეგს, რომელიც ანუ აჩვენებდა უკეთეს მაჩვენებლებს არ დადებდნენ, ისინიც უნდა წასულიყვნენ მართლად, თუმცა ასე არ მოხდა, ყველა წამოვედით იქიდან ბაია გადაბაძის გარდა. და დღეს არის ისეთი ვითარება, რაც არის, ახლა რეკლამაა მე მგონი და რეკლამის შემდეგ კიდევ დაუბრუნდებით. ეთერშია თეონა გეგელიას საავტორო გადაცემა შუა კვირა. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვლაპარაკობთ ისევ მაესტროზე, შავრამიშვილია ჩვენი სტუმარი. ერთი შეკითხვა კიდევ მაესტროზე და შემდეგ უფრო გლობალურად გადავიდეთ იმ თემაზე, რომლითაც შენ დაიწყე აქ ახსენე თავში, რუსთავი, იმედი და ასე შემდეგ. ერთია რაც ჩვენ ვიცით, როგორც პროცესში მონაწილე ადამიანებმა, ნუ ბოლო დროს არ გულისხმობ მე, მაგრამ მაესტროს ასე ვთქვათ, არსებობის ბოლო წლების არსებობის პერიოდში ჩვენ იქ ვიყავით და შესაბამისად ჩვენ გვაქვს ჩვენი ინფორმაცია, მაგრამ მეორე არის რა შთაბეჭდილება რჩება აი ამ დავების შემყურე მაყურებელს. რომელსაც ამ ყველაფერს აწოდებენ როგორც დამოუკიდებელ მედიაზე თავდასხმად, შეზღუდვის მცდელობად და ასე შემდეგ. დამფუძნებლები, რომლებსაც ჩვენ ვუსმენთ, არ იძლევიან იმის საშუალებას, რომ რაღაც ცოტა მკაფიო სურათი შეიქმნას. ძალიან ბუნდოვანი ვითარება. ვინ ვის მხარეს არის, ვის რა უნდა არის გაურკვეველი. პოზიციები, რომელსაც ბოლო დღეებში ისმენ მაესტროს ირგვლივ. გულისხმობ მაესტროს დამფუძნებლებს, მათ ვინც წილი გაყიდა და ვინც წარმოადგენს ამ დამფუძნებლებს. შენთვის რამე ინფორმაციის მატარებელი არის, რამე მკაფიო ინფორმაციას იღებ აქედან, რა უნდა ამ ხალხს? შენ რა წარმოდგენა გაქვს? გულისხმობ ღლონს, კიკაბიძეს, აკობიას, ბაია გადაბაძეს, მაკა ასათიანს, ნუ კოტე გოგელია ვერავინ ვერ ნახა სამწუხაროდ. მე წარმოდგენები არ მაქვს, მე მეტნაკლებად კარგად ვარ ამ ბიზნესში გარკვეული და შემიძლია მეტნაკლები კომპეტენციით, მაგრამ მაინც ჩემი აზრით ჭკუასთან ახლოდ ვილაპარაკო ამ თემაზე, იმიტომ რომ 22 წელია მედიაში ვარ და მედიის კომერციული მხარეც კარგად ვიცი, იმიტომ რომ მე მქონდა ჩემი რადიოები, ტელევიზია, ჩემი სტუდია და ვიცი როგორ მუშაობს ეს მექანიზმი. ყოველ შემთხვევაში კარგად შეიძლება არა ვარ გარკვეული, მაგრამ ზოგადი პრინციპები ვიცი. მაესტროს აქვს ძალიან კონკრეტული ფასი. მე არ გულისხმობ აპარატურას, რომლის შეძენაც ყოველთვის შეიძლება და რომელიც ეხლა რო ის აპარატურა ის ძველდება ყოველ დღე, ეს არ არის მთავარი. მაესტრო არის მოქმედი ბიზნესი, მას აქვს ბაზრის 5-6% წილი, რაც რაღაც გარკვეულ ღირებულებას წარმოადგენს. ეს არის ძალიან კონკრეტული ღირებულება და რომელიც მიმზიდვას ხდის მაესტროს როგორც კომერციულ პროექტს. მით უმეტეს, როცა გაქვს უკვე ტელევიზია. ან დიდი ტელევიზია, იმედი და რუსთავი 2. იმედსაც და რუსთავი 2-საც უნდათ რომ გაეყიდათ მაესტროს დრო, მეცაც გეტყვი იმედსაც. სარეკლამო დრო. ეს არის ძალიან ლეგიტიმური გარიგება. იმედსაც და რუსთავი 2-საც უნდათ რომ რაც შეიძლება მეტი ტელევიზიის სარეკლამო დრო გაყიდონ, იმიტომ რომ ბაზრის დიდ ნაწილს აითვის. როდესაც როდესაც მოდის დაუშვათ დიდი ფირმა და შენ ეუბნები რომ აი ამ ფასად მე არა მარტო ერთ ანუ არამედ 6 ტელევიზიაში გაგითავსებ რეკლამას, 6 სხვადასხვა აუდიტორიაზე გაგითავსებ რეკლამას ამ ფასად, დაუშვათ ერთის ფასად, ის შენთან ეს არის კარგი წინადადება რეკლამის დამკვეთს. ხარჯავს ვიდრე როცა ხარ მარტო. შესაბამისად, რა თქმა უნდა, აი ესე ბითუმად და ჯგუფურად გაყიდვა რეკლამისა არის უფრო მომგებიანი. ეს არის პოლიტიკისგან დამოუკიდებელი კომერციის წესი. ასე რომ რა უნდა იმედს ამ შემთხვევაში ჩემთვის არის სრულიად ნათელი. კარგი, სანამ იმედს რა უნდა, მაესტროს რა უნდა ხომ არის? მაესტროს ვის?
დამფუძნებლებს. ხო, აქ აი თავარ ფიგურანტებს, რომლებიც ჩანან. საბოლოო ჯამში ყველას უნდა გავლენა და ფული. ეს რაც ლეგიტიმური სურვილია, როცა შენ რაღაც ბიზნესს აკეთებ, ბუნებრივია ფიქრობ, რომ აქედან რაღაც ეკონომიკური სარგებლები ნახო. თავისუფალი სიტყვა? ხო, თუ თავისუფალი სიტყვა სხვათა შორის თუ არის და საქართველოში იმედი მაქვს, რომ ეს გახდება ჯერჯერობით, თლად ესე არ არის. შენი კომერციული მოგების საწინდარი, ანუ რომ არ გქონდეს თავისუფალი სიტყვა, ესეთ ფორმულა რო იყოს, რომ ფულს ვერ გააკეთებ, მაშინ ფულის შოვნის სურვილი ნიშნავს უნდა ნიშნავდეს იმის სურვილს, რომ გააკეთო კონკურენტუნარიანი თავისუფალი სიტყვის მქონე ტელევიზია. ამ შემთხვევაში ამ თავისუფალ სიტყვასაც აქვს თავის ფასი. რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს თავის ფასი და მე მაგალითად მიკვირს მაესტროს იმ თანამშრომლებისა, რომლებიც იძახიან, რომ თუ საჯარო რეესტრი, სამეწარმეო რეესტრი დაარეგისტრირებს გაჩეჩილად ჩვენ მას არ დავემორჩილებით, ეს არ არის ცოტა ინფანტილურია, იმიტომ რომ თუ დაარეგისტრირებს, მაშინ ხელფასი მან უნდა ჩაურიცხოს და ზოგადად ხელფასი მნიშვნელოვანია და ტელევიზიის ხელფასი მნიშვნელოვანია და მე ძალიან მიკვირს, ჩემ დროსაც ასე იყო და დღეს კიდევ უფრო დამძიმდა იქ სიტუაცია, როგორც ვიცი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცნობაა, რომ მაესტროს თანამშრომლები მე ეხა ვერ ვიტყვი ზუსტად, უბრალოდ ასეთი ინფორმაცია მაქვს ნამდვილად, დეკემბრის ხელფასის ნახევარი აქვთ აღებული 1 თებერვალს. აი ასეთი სახელფასო გადახდები იყო იქ. აქვე უნდა ვნახოთ. თუ ისინი მიუხედავად ამისა, მაინც თანახმანი არიან, რომ ეს მათი თემა, მათი პრობლემა. რა თქმა უნდა, მაგრამ ამაზე არავინ არ ლაპარაკობდა ამ ხნის განმავლობაში და ჩემი აზრით ეს მენეჯმენტის პრობლემაა. ჩვენ არა გვაქვს უფლება ვილაპარაკოთ ხვის მაგივრად, თუ ადამიანი მუშაობს უფულოდაც, ოკეი, ეს მისი გადასაწყვეტია და თუ უნდა 1 წელი მუშაობს უფულად იდეის გამო კი ბატონო იყოს ასე. ეს არ არის ჩემი სალაპარაკო თემა. ხო და ანუ მაესტროს დამფუძნებლებს ასევე ალბათ აქვთ სურვილი, რომ კონდეთ მომგებიანი, გავლენიანი ტელევიზია, რომელიც არის აქტივი. როგორც გოგელიას, ისე გაჩეჩილაძეებს უნდა. ეხა მე რო ღლონცაც, ეხა მე რო ვილაპარაკო, რომ დაუშვათ მას ჭირდებათ იარაღად ვიღა პოლიტიკოსების დაშანტაჟებისთვის მაესტრო ან ერთ ან მეორე მხარეს. კი, შეიძლება ასეთი შეთქმულების თეორია ავაგოთ, მაგრამ ცოტა საღათ რომ ვიაზროვნოთ, ესეთი მაესტროს არ აქვს ისეთი გავლენა, რომ იყოს შანტაჟის იარაღი. და მეორეს ერთი ის დრო წავიდა, როდესაც აესე პირდაპირ ტელევიზიები გამოიყენებოდა ხელისუფლებაზე შანტაჟისათვის. შესაბამისად, არ ამგონია, რომ ეს გათვლა კონდეს რომელიმე მხარეს. თუმცა ტელევიზია არის სერიოზული დამცავი ბიზნეს, ასე ვთქვათ, ყველგან ეგრეა, აქ არ არის მხოლოდ საქართველოში. ანუ ტელევიზია ეს არის ძალიან ისეთი ბიზნესი სპეციფიკური და მე რომ მკითხო, ყველგან შარია, როდესაც ტელევიზია გაქვს და ჩვენ ვიცით ეს ბევრი მაგალითები, ყველგან ასეა. შეიწირა მეპატრონე მისი მეპატრონე და ყველგან ასეა, ვისაც აი ხე ბოლო პერიოდის ფილმებიც კი ნანახი აქვს ამ თემატიკის, ყველა მიცის რა დღეში არიან დამფუძნებლები, მაგრამ რა სიკეთი აქვს მათთვის ტელევიზიებს, მაინც ხელისუფლებაც ყოველთვის უფრთხილდება ასეთ ადამიანებთან, ხო, ურთიერთობას. ანუ ასე მარტივადაც არა. ეხლა რამდენად აქტუალურია ეს თემა, არ ვიცი, იმიტომ რომ რა ბიზნეს აქტივები აქვს გოგელიას, არ ვიცი. სიმართლე რომ გითხრა, რა ბიზნეს აქტივობას იჩენს საქართველოში, მე ვიცი რომ მას აქვს ძალიან სერიოზული ბიზნესი რუსეთში. მე ესე ვიცი, შეიძლება ვცდები, მაგრამ ვიცი რომ იქ ნაშონ ფულს აქ დიდ ბიზნესში არ დებს და არ ვიცი, აქ ძალიან მარტივია, თუ აქ ბიზნესი არა აქვს და ამ ბიზნესის დასაცავად ეს ტელევიზია არ უნდა, ანუ რა ის არის, ქველმოქმედია? არა, ქველმოქმედია არა, თავისთავად მაესტროც არის ბიზნესი, რომელიც თუ კარგად გამართე, თუ ფაქტია რომ ამათ ვერ გამართეს ეს კარგად და დღეს ვალები აქვს არ. რისთვის უნდა? რო გაყიდოს კარგად. ეს ლეგიტიმური სურვილია გოგელიასი. რატომღაც ეს მიჩნეულია, რომ რაღაც შავი მიზნებია ვიღაცისა, რომ საკუთარი წილი კარგად გაყიდოს. თუ ვერ შეასრულა ის ამოცანა, რომ ბრეიქ-ივენზე, ანუ თვითანაზღაურებაზე გაიყვანა ტელევიზია გოგელია, მაშინ ბუნებრივია გაუჩნდეს სურვილი, რომ იმედს ან რუსთავიორს კარგად მიყიდოს. ესეც ლეგიტიმური სურვილია. კი ბატონო, მისი ლეგიტიმური სურვილია და მისი წარმომადგენელი დღეს ამბობს, რომ მის წარმომადგენელი ამას არ ამბობს, რომ აი ეს კომერციულ იმაში არა აქვს ეს თემა. არა. არც უარყოფს. მაგრამ ამბობს პირიქით სხვა რაღაცას ამბობს რა, რომ იმედი
ხელისუფლების საშუალებით ცდილობს ამ არხის ხელში ჩაგდებას. თუმცა იმიტომ რომ თუ კი ეს ლეგიტიმურია ყველაფერი, რაზეც შენ ამბობ, მაშინ თქვენ ეს მათი ლეგიტიმური სურვილი, ამაში ხო პრობლემა არ არის. რაღაც ემოციური ნიუანსებია, ეს არის სურვილი რუსთავი ორის აჯენდას და რუსთავი ორის გაკვალულ გზას გაყვნენ, რახან მათ გამოუვიდათ ხელისუფლებას უკან დაახევინეს, მოდი ჩვენც ასე ვიტყვით და ჩვენც ვერავინ შეგვეხება, თუმცა რუსთავი ორის პროცესიც არ არის დამთავრებული. თუმცა რუსთავი ორის შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვამბობ, იგი იყო ნიშნები იმისა, რომ რა თქმა უნდა, სასამართლო ხელისუფლება ძალიან ცუდად მოქმედებს მოსამართლე ურთმელეთის სახით. აქ ესეთი მაგალითები არ გვაქვს. და ვერავინ ვერ დაიჭერს შავ ბნელოთახში შავკატას, მაშინ როცა ის კარ არის. თუ იქნება რამე ხელისუფლების მხრიდან, კი ბატონო. ირაკლი რუხაძე იყო გუშინ ეთერში, პატარკაცშვილების მრჩეველია ის, როგორც თვითონ თქვა, ფინანსურ საკითხებში, ხო? და მას არ აქვს არანაირი პოზიცია ტელეკომპანია იმედში, თუმცა როგორც ჩანს რჩევები ტელევიზიებთან დაკავშირებით, ანუ ამ აქტივებთან დაკავშირებითაც როგორც ჩანს აძლევს და მან ილაპარაკა იმ, ასე ვთქვათ, სარეკლამო გარიგებაზე, რომელიც არსებობს. კარგი, რა შეგიძლია თქვა ამაზე? როდესაც შენ მას მოусმინე? იყო თუ არა დამაჯერებელი რუხაძის კომენტარი და შეფასება? განწყობის თეორია ყველა განათლებულ ადამიანს მეტნაკლებად აქვს წაკითხული, ხო? რა განწყობით უყურებ შენ თუ შეთქმულების თეორიის მომხრე ხარ და მიგაჩნია რომ გვარამია მართალია, როდესაც ამბობს რომ იმედი არის მედია ტერორის ცენტრი. ეგ საერთოდ ჰორიზონტს მიხმაა, როცა გვარამია რომელიღაცა ტელევიზიას ან პირს უწოდებს მედია ძალადობის განხორციელებას. ეგ აი მართლაც აი ვარს მიღმა სითავხედია უკვე იქ ყველანი დუმს და უბრალოდ გაოცებული უყურებს ამ ბუნების სასწაულს, რომ ნიკა გვარამია იძახის, რომ თურმე აი ეს შონია და ვიღაცები ხო პატარკაცშვილის ოჯახის ბიზნესის განკარგველები არიან მედია დამტერორებლები. აი ეს ხო, ნუ ალბათ უთიფრობა ძალიან მე რა შეეხება იმას რა შეეხება ბიზნეს აი რაღაც მე მომეჩვენა რომ რაღაც სვლა იყო რომელიც აღწერა გუშინ რუხაძემ არის კომერციული სვლა. როდესაც არის კომერციული ინტერესი და როდესაც ნებისმიერი მიუკერძოებელი ადამიანი რომელიც ამ ბიზნესში არის გარკვეული ვერ უარყოფს რომ ეს კომერციული ინტერესი არსებობს, მე როგორც პრაგმატულ ადამიანს მირჩევნია ვიფიქრო, რომ ეს არის მხოლოდ კომერციული ინტერესების თვის გაკეთებული. რა თქმა უნდა შეიძლება არსებობდეს სპეკულაციები და ჩვენ ისეთი ისტორია გვაქვს და ისტორიული მეხსიერება ისეთი გვაქვს, რომ ამ სპეკულაციების ამოტივტივებას სრული ლეგიტიმური საფუძველი აქვს, რომ არა კაცო რა ის ბიზნესი უნდა და ამათ დათრევა უნდა რა იქნება შეიძლება დათრევა უნდა და აი ეს უბრალოდ ასე ნათქვამი დათრევა უნდა შეიძლება შენ ძალიან დიდ ფაქტ არგუმენტირებულ ლოგიკას ამან აჯობოს, მაგრამ მაინც აქეთ ვიხრები რომ როცა არის დიდი მოთამაშე იმედი და რომელსაც სურს რომ კონდეს სარეკლამო დრო პლუს ყავდეს მენეჯმენტში ისეთი ადამიანი რომელიც მისი აზრით გამოიყვანს მოდი მოკლედ მაინც ავუხსნათ მაყურებელს რა თქვა ირაკლი რუხაძემ. მან თქვა რომ სარეკლამო ასე ვთქვათ ეს ლეგიტიმური ასე ვთქვათ აბსოლუტურად სარეკლამო გარიგება აქვს იმედთან. ამასობრივად მაესტროსთან გაფორმდა ეს შეთანხმება. მანამდე ძალიან დიდხანს იყო ამაზე ლაპარაკი და პლუს ამ სარეკლამო გარიგებამდე კოტე გოგელია გამოთქვამდა სურვილს რომ გაეყიდა მაესტრო და ოღონდ ფასთან დაკავშირებით ვერ თანხმდებოდნენ. ამ ფას როგორც ჩანს ის თავაზობდა რუსთავი ორსაც, ხო? და არა მხოლოდ იმედს რუსთავი ორს, არამედ VTB ბანკიც ახსენა, გუშინ თუ არ ვცდები ირაკლი რუხაძე. ამასობაში როგორც ჩანს ფასზე ვერ შეთანხმდნენ, ჩემთვის ერთ-ერთი შეკითხვა რჩება, რატო არ იყიდა რუსთავი ორმა მაშინ მაესტრო? ვერ შესთავაზა, რუსთავი ორს თავის ფინანსური პრობლემები აქვს და ვერ შესთავაზა ისეთი კარგი წინამდება ვერ გაუკეთა, როგორც იმედმა. აქ ძალიან მარტივია. კომერსანტმა, ბიზნესმენმა დაინახა, რომ არის პირი, ამ შემთხვევაში გაჩეჩილაძე, ანუ პირები, პირთა ჯგუფი. ანუ წარმოვიდგინოთ, რომ ეს გარიგება სარეკლამო შედგა და პარალელურად რა ხდება? ხო. სარეკლამო გარიგება შედგა, ანუ მას აქვს ინტერესი, რომ მაესტროს რეიტინგმა მოიმატოს. თulis, რომ და ეს ცხადია, რომ მენეჯმენტი ისე კარგად ვერ ასრულებს ამ საქმეს.
Plus შეიძლება შემოუყვანოს მართვაში ვიღაც უცხო პარტნიორი, მან ასე ახსნებუში. კი ბატონო, ხო. ეს წილი იყიდება და შეიძლება გაჩნდეს პარტნიორი, რომელმაც რაღაც ისეთი მოქმედება გააკეთოს, რომ ეს გარიგება გააფუჭოს და მიემხროს რუსთავი ორს, ესეც არ არის საჭირო და როგორც ბიზნესმენი უყურებს პირთა ჯგუფს დაუშვათ, რომლებიც ეუბნებიან, რომ ჩვენ მოგვეცი სესხი, კომერციული სესხი და დაგიფარავთ და გარანტიასაც მოგვცემთ. იმაზე ბევრად ცოტა ვიდრე გოგელიას უნდა და გაყიდო. ამ ფიქრობს, რომ მოდი მე ამას აღარ ვიყიდი, მე ამას მივცემ ფულს ჩემს პარტნიორებს, მეგობრებს პროგნოზირებად პარტნიორებს სესხს მივცემ და ისინი იყიდიან. ანუ იდეაში ფულსაც არ დავკარგავ, სესხი ხო ფულის არ დაკარგვაა. და პლუს პროგნოზირებადი და ჩემთვის მისაღები პარტნიორები იქნებიან. კანონის არც ერთი მოთხოვნა აქ დარღვეული არ არის და ამაზე ილაპარაკა უკვე კომისიამ. კანონის არც ერთი პუნქტი დარღვეული არ არის და ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, არის ჩვეულებრივი ბიზნესმენის სქემა, რომელიც აგერ გვარამიაც აღნიშნავს ბატონი, რომ ნიჭიერი კაციაო, ხო? ეს სქემების მომფიქრებელიო. შესაბამისად, მე ასე ვფიქრობ, კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ინსინუაციები და სპეკულაციები, რომ ამ ყველაფრის უკან დგას ბიძინა ივანიშვილი და შემდეგ პუტინი, ეს არსებობს ამის ალბათ. ხო, მაგრამ რამდენად აწყობს დღეს იმეცა, ის სწორედ აი ამ კომერციული იმიდან გამომდინარე, ის რაც დღეს მაესტროში ხდება. მაესტროს რეიტინგი გაიზარდა სხვა შორის ამ ამბების გამო. ხო, მაგრამ მართველი მისთვის პროგნოზირებადი მართველი არ შედის ვერ შედის ჯერჯერობით, ანუ ეს დროის ამბავია. ეს გაჩეჩილადის რისკია, რომ შეიტანა გადაბაძემ განცხადება საჯარო რეესში და რამოდენიმე დღით დააყოვნა საჯარო რეესმა. ეს არის ომი ბრძოლა. ხო, მაგრამ ეს არაზიანებს იმ სარეკლამო ასე ვთქვათ. არა, ჯერჯერობით კონტრაქტი ალბათ სრულდება, მე არ ვიცი ზუსტად ეხა როგორ არის, მაგრამ კონტრაქტი არ გაწყვეტილა, იმიტომ რომ ამაზე გავიგებდით და პლუს რეიტინგები აქ ეხა მომატებული იმას, მაესტროს კარგად აქ. ყოველ შემთხვევაში ისე არ აქვს, როგორც მოემატა რუსთავს თავის დროზე, როდესაც ასეთი აურზაური იყო. და რომ იფიქრეს და გაისიგრძეგანა რუსთავი ორის მენეჯმენტა და განსაკუთრებით ეპოქალური არსება ნიკა გვარამია, მე უბრალოდ ირონიის გარეშე ამ კაცზე არ შემიძლია უკვე ლაპარაკი. ეს რომ გაისეგზეგანა, ამიტომ დაემართა ის მეტამორფოზა. აი, იცით როგორ არის, აი კლასიკურ ლიტერატურაში არის აღწერილი, ეხლა ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ესეთი ტიპაჟები აღწერილია, ხო? აი დორიან გრეი დაუშვათ, არ ვიცი ეხლა რამდენად არის დორიან გრეი მისი ტიპაჟი. დორიან გრეი გაცილებით დახვეწილი იყო, ეს გოიმია. აი რაღაც ადამიანია, რომელიც თელი ცხოვრება იყო ლიტერატურული ალუზიები. თელი ცხოვრება იყო ჩდილში, მიხვდეთ რომ ჭკვიანი ბიჭი იყო მშრომელი და ნაკითხი. ზვია ძიძიგურის ქოტით მოხდა პარლამენტში და სასტრაფოდ გაემიჯნა და ყოველთვის მიდიოდა მისი აზრით სინათლისკენ. იმისკენ რომ აი ვიწრო შარვალი და აღარ არის საჭირო ასეთი დეტალი. არა, რატო კაცო? ნუ ვიტყვი. არა, მან ჩვენ გვიწოდა მედია ტერორისტები და მე დავამთავრე. ნუ ჩვენ შარვლებზე ხომ არ ულაპარაკია. არა, შარვლები ძალიან კარგი შარვლებიაცია, მაგრამ კი, კარგი, კი. შესანიშნავ და კარგადაც წამყვანობს და დიჯეიც კარგია და ჟიურის ყველაფერი თურმე უკრავს ძალიან კარგად. თეასიჭინავა სკოლელია და ჩვენი კოლეგა. ამ ბიჭმა ყველაფერი ერთად. აი ახლა მიიღო დიდი ხელფასი, გავლენა პოლიტიკური ხო და აი ეხლა მას რომ უყურებთ, მას უნდა ეხლა ყველაფერი. ეხლა შეიძლება უსმენს ამ სიტყვებს, შეიძლება მიუტანონ და შეიძლება რა თქმა უნდა ჩემზე თუდად იფიქროს, მაგრამ აი დარჩეს საკუთარ თავთან მარტო და ზუსტად მიხვდება, რაზეც ვლაპარაკობ. ის საკუთარ ჩარჩოებს გასცდა. ანუ ოპერაზეც საუბრობს, ყველაფერზე საუბრობს. ის მე ეგრე დამემართა, როდესაც პირველად გავხდი ძალიან პოპულარული. და ნუ მე მგონა რომ დედამიწა არის ჩემი, მაგრამ მე მაშინ ვიყავი, აი პანკი ვიყავი, მაშინ ილია ჭავჭავაძეს ვერ ჩოდი. 25-26 წლის ვიყავი. ილია ჭავჭავაძეზე ვამბობდი, რომ ცუდი პოეტია, ეგ საპატრიარქოზე რაღაცებს ვამბობდი. და ჩემ ასაკში ძალიან ასაკობრივია. ეს ბუნებრივი იყო, სხვანაირად არ შემოგვდა, იმიტომ რომ ვიყავი რაღაც ბუნტისთავი. მაგრამ როცა ამ ასაკში ეს გემართება, ამდენი პოსტების მერე. ანუ ეს ჩემთვის ნათელია, რატო ესეთი აგრესიულობით, რატო გამოირჩევა? რატო გვიწოდებს ჩვენ მედია ტერორისტებს? დავტოვოთ ნიკა გვარამია, თავის შტაბეჭდილებებთან მარტო ჩვენი გადაცემა დასრულდა. ნუ სულ მარტოც არ არის, კაცო, ხოლო ტელევიზიის დირექტორია. მარტო დატოვება.
სახელმწიფო ტელევიზიის დირექტორია. ვიღაცა მის გვერდით უნდა იყოს. კი, არის ხალხი. მე მგონი ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო გადაცემა შუაკვირა. ჩვენი სტუმარი შალვა რამიშვილი იყო. მე გემშვიდობებით მომავალ 4 შაბათამდე მადლობა. კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. მოусმინეთ თეონა გეგელიას და სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუაკვირა.